ისეთერშია გადაცემა პური და სანახაობა ესმა კუნჭულიასთან ერთად. Მოგესალმებით, დადგა 4 შაბათი და როგორც ყოველთვის 3 საათიანი საინფორმაციო შემდეგ ისმას გადაცემა, ისმა კუნჭულიას გადაცემა პური და სანახაობა ძალიან საინტერესო სტუმრებით მუდმივად გელოდებათ. შეგახსენებთ რადიო იმედი ეს ის რადიოა, რომელსაც ყველაზე ფართო დაფარვა აქვს. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ ჩვენ ახლა გვისმენენ აფხაზეთში. Zamăcăbloși de colganic să las pirobiti sa zvaria, da, Mihariar, ce-mi stana memamulebs, pirobiti sa zvaria, si kita ce mi-l ero, da, velo pare, ko da, velo debi mazareps, și ca se nept elepon, tu dacă ce te batom, dacă uite, dacă mamă cu atunci, nu te ori, eu tmuza tormeti, tertmeti, eu tmuza rva, ja, nu ori, eu tmuza tormeti, tertmeti, eu tmuza schrameti, dar le sa intereso, am bave minta ghiambot, ramdini metristina, da, am pati, ce se batare, este ca s-ar top ce ule, baze, da, ca aveti rogoți ca s-ar top ce ule, baze, da, ca sa ikneba, și în juri, ha, rogoți, o, tu se mai echip de bam, rogoți, samzareul gastronom, mi-o teme, tantan ce mi am deni informația la cuții, o lăpese de unde am o mic, o la mă clete, am o mi-o te că am o citele în gada s-a reu halși, s-a interesat tema, este o bazare orbelianze, am o mă cine chide, bărti a hali compania romel, ce-mi tu s-ari zale am nici nu lovă, dar am o citele romel, s-a hali compania, ima da mi-a nisari, romel, ce este compania, care era am deni mi-o compania, că de s-a interesat, bici, am o diese vitruie, batonia, Vasil Babluani, romel, ți-ai se, ți-ai uite, trebuie să-ți metiți, li se tvili, და ეს პანეჩი ზუსტად მეტყვის რა მისამართიდან წავიდა, იმიტომ რომ მე ესე ვიტყოდე რომ სვანეთი და სოფელი მამიდან, იმიტომ რომ ბაბლუანების უმაგრესი ლენტეხის რაიონის უმაგრესი სოფელია, მე ვგიჟდები, იცით, ჩემ სვანეთზე და ხა მალე მომიწევს იქ წასვლა. მოკლედ ბაბლუანი მიდის ესპანეთში, ხან რაზე მუშაობს, ხან რაზე, ამას თვითონ გიამბობ და მე უკვე ეს აი ამ ბიჭს აქვს ესეთი იდეა რომ გაეკეთებინა საინვესტიციო კომპანია, რომელიც ნებისმიერ ინვესტორს შეპატიჟებოდა თავის საყვარელ საქართველოში, რომელიც აი დღეს აი მისი კომპანიების შემოსული კომპანიების შედეგებს ხვდებით და იმ საღამოს რო დავიწყე მე გავიცანი ახალი კომპანია ნეითივ რაჭა, სადაც არაჩვეულებრივ მე ვეძახი ქართულ ლორს, მაგრამ მისწორებს ვასილი როასი არ არის, თვითონ გეტყვით რაც არის. ვასილ, მოგესალმები, მადლობა რომ გამონახე. გამარჯობათ, მოგესალმები. მე ხوار ვიცოდი რომ თეატრალოზე გინდოდა ჩაბარება, მაგრამ ისეთი არტისტული და ისეთი ადამიანი ხარ, ხა დღეშენი საუბრის დღე მაქვს, ანუ პორტრეტი უფრო ვასილ ბაბლუანია და დანარჩენი შენ საქმიანობაზე. რომ ეს პური და სანახაობა ანუ ხდება შენ თეატრალური გარეგნობაც და შენი ხასიათიც. მოდი მოყევი, მე ხო გადამრიემ რაჭული ლორებით, რომელიც არ ვიცი, არ დამავიწყდება იმის გემოდ, ამაზე ვისაუბროთ აუცილებლად იმ ქართულ ჯიშებზე, რომელთაც ამას ამზადებ, მაგრამ მოდი აი გითმობ ხა ეთერს, ჯერ მოყევი ვასილ ბაბლუანი საიდანაც წავიდაო და მუშა გახდაო, ეს ამბავი და მიამბო. Ხო, მოხდა ისე რომ მომწე ემიგრაციაში წასვლა ძალიან პატარა ასაკში. ეგ იყო პირველი ნაბიჯები თითქოს დროებით უცხოენის სწავლისთვის, რაღაც გამოცდილების მისაღებად, მაგრამ სამწუხაროდ ეს ის პერიოდი არის 2003-2004 წელიწადი, როდესაც ძალიან რთული საემიგრაციო პირობები იყო. Cartulebiștii, ca să cutrebi te Europa și ceasul a schimbatulebiștii. Aha, ceasul liber, ce mi germanului sau lebida, dar maxul si sa sudi periodia, ori a tasit lebida în zustat. Ei, zalien sudi periodia, momicia are legală, copna, periodi, fizicul a de mușa obita, vizca espanci, nu mandu. Მოვხვდი ესე იგი ისეთ ცხოვრების ისეთ გასაყარზე, რომ უნდა მეთქვა, ან ეს ის პერიოდია, რომ ცოტა არეულობიდან მივდივართ საქართველოში, სხვა რაღაცები გვაქვს გავლილი ქვეყანაში, უცებ ევროპულ ქვეყანაში ხვდები და სხვა სამყარო არის, უნდა გააცნობიერო, რაც არ გინახავს, არც მოგისმენია ბევრი რამ მის შესახებ და ამ ცხოვრების გასაყარზე უნდა თქვა, რომ მე შემიძლია, ან არ შემიძლია და უნდა დაბრუნდე, ან რაღაც მარტივ რაღაცას მოკიდო ხოლმე. არ შემიძლია, არ ამბობ. აი ზუსტად ეს მომენტი იყო, რომ ესე გიცნობთ რა ვიცი. თქვი, რომ მე შემიძლია, მათ შორის ფიზიკურად მუშაობას, პირველი ხარისხის ხელოსანიც გავხდი სამშენებლო კომპანიაში ოქმენი და მთავარი მოტივაცია ყოველთვის ბიზნესში შესვლა, პირველი ნაბიჯები იყო. იმ ადამიანების ირგული მყოფი, იმ ადამიანების ყოფის გაუმჯობესება, რასაც მე ვხედავდი.
მან და არიყო მარტო ფიქრი საკუთარ თავზე და ნუ ჩემს განუცხოვრებას და პროექტებს თუ შეხედავთ დღესაც არც ერთი პროექტი არ არის თამამად შემიძლია ვისაუბრო არ ვიცი ახლა თავის კებაში არ ჩავმოვარდოთ სადაც მარტო საკუთარ თავზე მაქვს ნაფიქრიან ყოველთვის მინდოდა რა ბავშვობიდან მქონდა ეგ რაღაცა რომ საერთო საქმე მინდოდა მეკეთებინა მე ეხა ზოგი გამოვიდა ზოგი ვერ გამოვიდა ზოგი ხან როგორ ხდება ხან როგორ მაგრამ არის ნაწილი სადაც გამოვიდა კიდევაც და ზუსტად ეს პერიოდი გავიარე ესპანური ცხოვრების თეატრალური დაგავიწყდა ამასობაში ხო ნუ დამოწყდა ისქვა არ დამავიწყდა თეატრალურზე ჩაბარება მინდოდა მე მინდოდა თეატრალურზე მესწავლა ეხა ჩემი გვარის მონაწილეები თეატრალურ მიმართულებით მოგეხსენებათ და მქონდა ალბათ რაღაც მონაცემები და მაგრამ ნუ ცხოვრებამ ისე მოიტანა რომ რაღაც თეატრალური მიმართულებაც რატომღაც იმისთვის მომწონდა რომ იქ რაღაც გმირული როლები მომწონდა და იგი ხო აი ამისთვის სპექტაკლი ასრულებ რეალურად თუ ხო ნუ აი როლები ხო როლი აი ეგ იყო რა ამ როლებს ეგ მე წარმომა ხა ბავშვისთვის გმირული როლები იყო და ეს ასოცირდებოდა გმირული რაღაცეები ხო და ყველაფერი წინარი რა ვიცით ვინ აგირჩევს რა ფილმზე ფილმში გადასაღებ ყველაფერი წინარი შეიძლება თვითონ გადაიღო ხო არ ვიცი არ შეიძლება გამორიცხო მოკლედ შენ შეუდექი შენი ცხოვრების ფილმში თამაშს შენ აირჩიე ვასილ ბაბლუანის მთავარი როლი ესე რომ ვთქვათ და ვასილ ბაბლუანმა გააკეთა საინვესტიციო კომპანია აი მაგაზე გვიამბე და რა არის მე ვიცი რომ ამის მიზანი არის ყველა ვარიანტი რომ საქართველოს ჩამოვიდეს ინვესტიცია აქ ჩემოვიდეს უცხოელი კაპიტალი და საქართველოს პროდუქტი დადგეს ფეხზე და როგორც ნეიტივ რაჩას არაჩვეულებრივი პროდუქტები დარწმუნებული ვარ რომ ყველა კომპანიაში აი ესეთ ხარისხით მიემართება შენ ჩენს აა ზუსტად პირველივე დღიდან ევროპაში ჩასულის პირველივე დღიდან ყოველთვის თურამეს კარგს ხედავდი, ყოველთვის ასოცირებდი და ფიქრობდი, რომ ეს ხო შეიძლება საქართველოსში გავაკეთო. აი საქართველოსში რო ჩავალ, ამას გავაკეთებან, ამის გაკეთება შეიძლება. ხო, ყველა რასაც სიკეთეს ხედავდი, ყველაფრის პოტენციალს ხედავდი ამის საქართველოსში და სულ ამის ფიქრებში ვიყავი და ნუ დრო დადგა, ზუსტად ეს ის პერიოდი არის. 2000-ის მთავრობის ცვლილებაც მოხდა საქართველოში 2012 წლის შემდეგ უფრო რაღაც შუქი გამოჩნდა რომ უცხოური ინვესტიციებისთვის მზად ყოფნა იყო საქართველოს მხრიდან, მთავრობის მხრიდან გარანტირებებზე წავიდა საუბარი უცხოური ინვესტიციების და ეგ იყო ხელსაყრელი მომენტი მიუხედავად იმისა რომ ჯერ კიდევ პატარა ვიყავი ასაკის, მაგრამ უკვე დაგროვილი მქონდა კაპიტალი მე ვსაუბრო პერსონალურ კაპიტალზე, ადამიანებთან ურთიერთობებზე. ფიქრები, ფიქრები, გეგმები. რა თქმა უნდა, ეს იყო ყველაფერი, იყო ურთიერთობა და პერსონალურ დობებზე და თან არ დაგავიწყდათ ეს ის პერიოდია რომ საქართველოს როგორც სახელმწიფოს არავინ არ იცნობს, ისე რუსეთთან ასოცირდება, ისე პრობლემატურ ქვეყანასთან ასოცირდება. და ქართულს მხოლოდ და მხოლოდ ევროპაში ეს ის გადინება არის როცა რომ მარტო არასასიამოვნო საქმეებს ჩადიოდნენ შეიძლება ჩვენ და ძალიან ცუდ რაღაცას და ტაქსიებში ვიყავით ხო აი რაღაც პრობლემატურ მიმართულებებით ასოცირდებოდით ყველა ეს თემა დაიწყო პირველი ნაბიჯები საინვესტიციო საკონს, ნუ ჩემი ცხოვრების ეს განვითარების მერე პროფესიული განათლების მერე უნივერსიტეტში პროტოკოლი და საერთაშორისო უნივერსიტეტის მიმართულებების მაგისტრატურა ვისწავლე გრანის უნივერსიტეტში და ეს ყველაფერი გზადაგზათან რაღაც რაღაცებს რა თქმა უნდა ვსწავლობდი. მაგალითად ესპანური მადრიდის მეტროში მაქვს ნასწავლი. კარგი რა. ხო. სამსახურიდან, ესე იგი სახლიდან სამსახურამდე ძალიან შორი იყო. დილის 5 საათზე მიწევდა, ადგომა რომ 8 საათზე სამსახურში ყოფილიყავი და ესე დაბრუნება და იმდენად ცოტა დრო მიწევდა დაძინებისთვის, სამეცადინოდ მხოლოდ და მხოლოდ მრჩებოდა აი ეს ნაწილი გზავრობის და ძირითადად ხვალ რა უნდა მესაუბრო ხო მადრიდის მეტრო რა მახსენე ხუთჯერ მადრიდში ჟანზე და ნოსტალგია და ის მარტისფერი და ყვითელი ხაზები და მაგ ძალიან ადვილად მისაგნებია აი ესე მოხდა ზუსტად ჩემი ამ გზა და გზა ამ ფიქრების და ოცნებების
და რაღაცა შეკოჭიწება დაიწყე, რომ რაღაცა მთავარი მიზანი იყო, რომ ესპანური, პატარა ესპანური მმართველები გაგვიკეთებინა საქართველოში. ეხლა ფაქტობრივად ხარ იქაც და აქაც. შენი აი შენი მთავარი მიღწევა რა გონია დღეს უკვე ესე ყველაფერი რომ მოყოლო და არ გამოგვივიდეს ახალ ბიოგრაფიის მოყოლა. მოდი ესე შეგაშველებს შეკითხავს. ყველაზე დიდი მიღწევა დღეს რა გონია? შენ ორივე განხარ მადრიდშიც ხარ და საქართველოშიც და ეხავ თქვა რაღაც არაჩვეულებრივი ღონისძიება ალენტეხში და ვერ ესწრები, იმიტომ რომ მადრიდში მიდიხარ. აი მაინტერესებს ეს ამ ორ ქვეყანას შორის და მთელს ევროპას შორის. და ყველაზე დიდი მიღწევა რა გაქვს? მადრიდში და ყველაზე დიდი მიღწევა რა გაქვს აქეთ? ჩემი ყველაზე დიდი მიღწევა პერსონალურად რაც შეიძლება დღეს ძალიან ბევრია მისარწევი და მიღწევებზე ცოტა ხმამაღალი იქნება ვისაუბროთ. ჯერ ბევრი გვაქვს გასაკეთებელი რა თქმა უნდა, მაგრამ მიღწევა შეიძლება იყოს რომ დღეს საქართველოს ბიზნეს სექტორში ესპანეთში იცნობენ და ეს იყო კარდაკარ სიარული. პირველი ნაბიჯები იყო პირველი 2013 წელს ესპანური დელეგაცია 18 კაციანი ბიზნეს დელეგაცია ჩამოიყვანე და პირველი ნაბიჯები იყო პერსონალურ ურთიერთობებში ჩამოდით, ნახეთ, არ საუბრობთ პროექტებზე, არ საუბრობთ ინვესტიციებზე, ჩამოდით, ნახეთ, რასაც საუბრობთ თქვენი თვალით ნახეთ. ეგ იყო პირველი დიდი ნაბიჯი, ჩამოვიდა ეს ხალხი და რეალურად ნახეს რომ 2013 17 როგორ გამიგე ძალიან მე პირველად ჩავედი 17-ში მადრიდში და ამიტომ 2013 წელს 2013 წლიდან დღემდე რა ვიცი ძალიან ბევრი ადამიანი ყავს ჩამონაყვანი სხვადასხვა მიმართულებებით სხვადასხვა კომპანიების წარმომადგენლები ანუ ის გამოლობაში ფაქტობრივად შენ საქართველოს პიარით იყავი ესე ფლიანი ჩემი რესურსი ფლიანი ჩემი რესურსი არის ამას ჩადებული რომ დღეს და ყველაზე ბედნიერება მიღწევა რაც შეიძლება იყოს მე გეტყვით ერთ რაღაცას ყველაზე დიდი შემსყიდო ევროპული ქვეყნების დღეს არის ესპანეთი ევროპული ქვეყნებიდან ესპანეთი საქართველოს ყველაზე დიდი ბაზარი არის და თუ შეიძლება მიღწევად ითქოს თვლი რომ აქ პატარა როლი ჩემიც არის რა რადგანაც ყველგან ყველგან ვარ ნამყოფი თითქმის ეს კომპანიები ეს ბევრი პირდაპირ ჩემთან ყვეთაში არ არის მაგრამ ირიბულად ყველგან ვარ ნამყოფი ყველა საინვესტიციოში ყველა სავაჭრო პალატაში და მინიმუმ 100-ით შეხვედრა მაქვს ჩატარებული ბევრს არც მახსოვს არც ვერც კი ვიცნობ შეიძლება რომ ეს ურთიერთობა დაგალაგებინა მეილი მომიდა მითხრა რომ 2017 წელს თქვენთან შეხვდით საქართველოს შეხლა გამოჩნდა რაღაცა და გვინდა ჩამოდოთ თვითონ ვერ გავიხსენე ვინ იყო ეს ადამიანი ინფორმაცია ბევრი გვაქვს ვერ გავიხსენე იმდენი შეხვედრები გვაქვს გაკეთებული ეგ შეიძლება ჩაითვალოს პატარა წვლილად თუ შეიძლება ესპანურ ქართულ საქმეში ჩემი გადადგმული ნაბიჯები. გადაცა ძალიან უკვე ძალიან მაგარია. გადა იმის მივალთ ჩემ საყვარელ კომპანიამდე ნეიტივრა ჭამდე და იმასაც მოყვები, რაც გააკეთე და როგორ აღადგინეთ ეს ქართული ღორიშჩიები. თუმცა ეხა მადრიდში რა ხარ მიფრინავ? მადრიდი რო დავამთავროთ, იმიტომ რომ ჩემთვის ეს არის ქალაქი მე გერმანული ტვინით ვარ და ცხოვრობდი დიდი ხანი გერმანიაში და 55 ქალაქში ვარ ნამყოფი გერმანიაში და თუ ვიცახთ რომ გერმანიას რამე თუ შეედრება ჩემთვის არ არსებობს თქო გერმანიას აზროვნებით და სილამაზით პარიზს თქო და ესეთი ვიპოვე მადრიდია სილამაზით პარიზია და აზროვნებით გერმანია და აი გახთა ჩემთვის და ქართველისთვის დავამატებდი ერთ რაღაცას რომ ხარაქტერით ქართულის ძალიან ახლოს არიან ქარაქტერით კი ანუ ხმითი რა ქვია თვისებები ამიტომ უსასრულო ჩემილია პატარცელ ქალაქზე ვისაუბრო და რომ არ ძალიან დიდი ხანი რო არ ვისაუბრეთ მითხარი იქ რას აკეთებ და გადმოვიდეთ მე უკვე მადრიდში ეხა ძირითადი შეხვედრები ზუსტად ეს არის კიდევ ახალ პროექტებზე მუშაობთ ჯერ სამწუხაროდ ვერ დავაანონსებთ მაგრამ მუშაობთ ახალ პროექტებზე რომელიც საქართველოსთან არის ყველაფერი დაკავშირებული. ქართულ სამზარეულოზე ხარ ფიქრობ იქა რაღაც მსგავსი რამე ხომ არ იგეკმება? არა, სამზარეულო სიმართლე გითხრათ, სამზარეულო კულინარია და ეს სოფლის მეურნეობის პროდუქტები, რასაც ვაწარმოებთ, ეს საქმე მოიტანა, საერთოდ შეხება არ მქონდა, მაგრამ მოხდა ისე, რომ საჭიროება მოიტანა, რომ ჩვენ საფუძვლიანად შეგვესწავლა. სიმბოლიკაა ეს ქართული და ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ჩემი მიმართულება ძირითადად საინვესტიციო საკონსულტაციო არის, მაგრამ ძირითად პროექტებში, ქართულ პროექტებში მოგვიწია პირდაპირ ინვესტიციაც და შესვლა მართვაში და მენეჯმენტში.
ამას გეტყვით რატომ მადრიდს დავასრულებ. ხა და მადრიდში არის ზუსტად ეს შეხვედრები, გეგმავთ წლის ბოლოდან რაც შემიძლია დავანონსო თქვენთან, პირველად აქვამბობ წარმომადგენლობით კიდე ოფისის გახსნას, სადაც იქნება სადაც პირდაპირ წარმომადგენლობა გვექნება ზუსტად ქართული პროექტებისთვის დაინტერესებული ახალი ინვესტორებისთვის გვექნება ადგილზე შეხვედრები, პრეზენტაციები საქართველოს სხვადასხვა მიმართულებით პოტენციალის და რასაც აქამდე ვაკეთებდით იმას რომ მოდით საქართველოში და აქ ვისაუბროთ ცინა პირობას იქვე გავაკეთებთ, იქვე იქნება პატარა რაღაც შეხვედრების ადგილი და არა მარტო მადრიდლებისთვის, ეხლა დღეს მადრიდი ძირითადად ბევრი ლათინური ქვეყნებისთვის და ბევრი დიდი ქვეყნებისთვის რაღაც ბიზნეს ცენტრად გადაიქცა. და ფიქრობთ რომ პოტენციალი გვაქვს იმის რომ უფრო და უფრო მეტი ევროპული პროექტები დავამუშაოთ. ევროპის ჰედ ოფისსაც წარმოვიდგინო და არა მხოლოდ მადრიდის. მივხვდი რასაც ძანებ. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მე როგორც ქართული ეროვნული კულინარიული გასტრონომიული ისტორიის სამზარეულოს კვლევას და რა ვიცი ჩემი 5 წელი მიუძღვენი ამის კვლევას და სადოქტოროს ზუსტად მაგაზე ვაკეთებ და როგორც სიმბოლიკა ეროვნული სიმბოლიკა და მეხსიერების ადგილი ზუსტად ეს არის სამზარეულოს და ყველა ქართული რასაც წინ ქართული შეგვილია მივადგათ რელიგიური ელფერი და ემოციით მოქმედებს ზუსტად ამას წერენ თანამედროვე ნაციონალიზმის მკვლევარები რომ ყველაფერი ეროვნული არის რელიგიური გავლენა ზუსტად ეგეთი ხო იმიტომ რომ არ არის სეკულარო საუკუნე კი და სეკულარო საუკუნების მიერ ქვეყანაში სეკულარო საუკუნეში ნაციონალიზმი ეს არის ახალი პოლიტიკური რელიგია და როდესაც რაღაცას ქართული ქვია გერმანული აი ის ერის წარმომადგენელი კანკალებს და ბედნიერებისგან სახსახებს როგორც ადრე ეს თქვა შუა საუკუნეებში მხოლოდ რელიგია შეეძლო დღეს ნაციონალიზმი აკეთებს ამას აი ზუსტად ესე გამეხარდა რომ გავიგე ორი ქართული ჯიშის აღდგენა და ნეითივ რაჭა კომპანია რომელმაც დასაბამი მიცა ქართული ლორის მე ლორს მისწორებ და ალბათ უნდა გამისწორო რომ არ ვიცი მე მგონია რომ ლორია და ხოთვარ და რა არის ვთქვათ ორი ქართული ჯიში აღდგინა ამ კომპანიამ გრუზა და ლაგაზა რომლებიც იყვნენ ისტორიული ჯიშები ამათი აღდგენა მოხდა და სწორედ მათით, აი როგორც ეროვნულ სამზარეულოს შეტია, მათით კეთდება ეს პროდუქტები. მოუყვეთ ამაზებს და ჩვენთვის ასე ამაყო იყო ეს ყველაფერი. თან რომ მივაბათ რაც ვისაუბრეთ იმას, მე ვფიქრობდა თან ეროვნულზე რასაც ამბობდით, სამწუხაროდ ნაციონალიზმი ცოტა ისე არის რაღაცა დღეს ალბათ. არა, ხო, იმიტომ არის საქართველოს თუ არ გაიგო ერთი მის კერმი აქვს თუ ისე. კომუნისტური რაღაცებიდან თითქოს ცუდად ჟღერს, ხო? მაგრამ ყველა დემოკრატიული და განსაკუთრებით ევროპული ქვეყნები ყველა ამაყობენ პირველ რიგში თავიანთი კულტურით. ჩვენ ტერმინი აღარ მოგწოს თორე ეროვნული სახელმწიფოებია ყველა. და ჩვენი კომპანიის დევიზის Native Rajas და Native Georgiasი არის განვითარება იწყება ტრადიციიდან და ტრადიციაზე განვითარებული არის ევროპული ყველა ქვეყანა. ყველაფერი ამაზეა საუბარი. ტრადიცია იმათვის მნიშვნელოვანია. სამწუხაროდ ჩვენთან დღეს არაკეთილ სურნელებს ვიტყოდი რომ ევროპული ესეთი ნარატივი მიდის რომ ევროპული ტრადიციასთან არ არის რა სამწუხარო არის მარტო ამიტომ ღირდა ეს გადაცემა ეს როგორ საუბრად ყველაფერი არის ტრადიციაზე დაფუძნებული განვითარებული ტრადიცია არც ერთი ტრადიცია მათ შორის როდესაც ჩვენთანაც ყველაზე დიდი ტრადიციით პირობითად აღმაშენებლის პერიოდით რომ ვამაყობ იქაც ამიტომ ვამაყობთ რომ განვითარებაზე ორიენტირებული იყო და დღეს უნდა მეტესო ჩვენი წარსულიდან თორე ამ ზუსტად ამას ამბობს ევროპა და მე ეს ტერმინი ძვახსენე ზუსტად ეგ არის ჩვენ კიდე ვამბობ რომელიღაც პარტიასთან ნუ დავაკავშირებთ ამას და ცუდ რაღაცასთან ნაციონალიზმის კლუბები ეროვნული სამყაროს კლუბები 150 სახელმწიფოა ნაციონალური და ყველა ამას იმათი მთავარი საზრუნავი არის წინაპარმა რაკნა გააგრძელოს წინაპარმა ეს პირდაპირ წერია ეროვნულობის კი განავითაროს გააგრძელოს და განავითაროს მაგრამ უწყვეტობა რა ამდგას რა თქმა უნდა იმაზე უნდა იყოს დაფუძნებული სხვანაირად აზრი არა ფესვებზე თუ არ არის შენს ფესვებზე თუ არ არის დაფუძნებული ვერაფერი ვერ გამოვა და სწორედ ეს ფესვებზე არის Native Raja და რა შევით ახლა მოყევი თქვენი სოციალი ვისაც კითხვა აქვს ვისაც უნდა პოლიტიკურად მიიღოს როგორც არ უნდა იყოს ვისაც კითხვა აქვს შეიძლება ოდნავაც კი ევროპულ ტრადიციებზე ევროპულ მიმართულებით რაც შეიძლება წავიდეს ცოცხალი მაგალითად შეგვიძლია ჩვენ Native Georgias და Native Rajas პროექტი ავიღოთ რომელიც ამბობს რომ ქართულ ტრადიციაზე დავაფუძნოთ 21 საუკუნის ევროპული დონის პროდუქტი პროექტი ჩვენ თუ გვინდა ევროპული სახელმწიფოს
ევროპული სახელმწიფოს ნაწილი გავხდეთ, სახელმწიფოების და ევროპული სახელმწიფოს შევიქნათ, აუცილებლად ევროპული ტიპის პროექტები გვჭირდება. Da, ევროპული ტიპის პროექტები ამბობენ იმას, რომ პირდაპირ რომ შენს ტრადიციაზე უნდა იყოს დაფუძნებული, კოპირებული არ უნდა იყოს და ზუსტად ეგ არის. Native რაჭა რატო დავარქვით ჩვენ? ჩვენ იმდონის წარმოება ვართ, რომ ჩვენ შეგვეძლო ძალიან მარტივად ესპანური ხამონი გვეწარმოებდით. კი ბატონო, რატო? იმ ჯიშებით, რაც საქართველოში თქვენ ახსენეთ, იმდენად ხარისხი რომ ესპანური ხამონი გვეწარმოებინა. Მაგრამ ზუსტად ჩემი ევროპელი პარტნიორების მთავარი мотиваცია იყო რომ ესპანური ხამონის. ჩვენ ვაწარმოებთ ესპანურ ხამონსაც, მაგრამ ეგ არის მანიშნებელი იმისა, რომ რა დონის ხარისხობრივი წარმოება აქვს. ეგ უბრალოდ განახლებით 0.5%. მაგრამ ჩვენი ძირითადი 97-98% წარმოების არის ქართული ტრადიციული ხორც პროდუქტი. ლორი არის ერთ-ერთი ნაწილი. მე ლორი არის, თქვა და მაგრამ როგორ ვახსენოთ, როგორ შეიძლება ვახსენოთ? დავარგებული ხორც პროდუქტები არის, დავარგებული ხორც პროდუქტები. სხვა ტექნოლოგიით. მათ შორის არის რაჭული ლორი, კახური ლორი, მაგრამ არის ძეხვეულიც არის სხვადასხვა და ამას ქვია დავარგებული ხორც პროდუქტები. ამ დავარგებული ხორც პროდუქტების ზუსტად ეს ჩვენი პროექტი არის პირდაპირი ნიშანი იმის, რომ ქართული ჯიშის აღდგენა მოხდა. აუცილებლად. არ დავიწყეთ მიუხედავად იმისა, რომ დღეს ვაწარმოებ ჩვენ ჩოულებრივი კლასიკურ ჯიშებს, მაგრამ აღდგა ფუძე რა იყო? ფუძე იყო გენეტიკურად უნიკალური აბორიგენული ჯიშის აღდგენა. კი ბატონო. და ამ ჯიშზე დაფუძნებული გენეტიკური სამუშაოები, სელექცია, ფერმერობის აღდგენა. ამ პროექტს აქვს ძალიან დიდი სოციალური ნაწილი, რომელიც საქართველოს ტერიტორიების 40% ტყე არის და ძირითადი ნაწილი არის მსხმოვი არის. ამის ტრადიციულად სანამ კლასიკური ჯიშები ან კლასიკური ტიპის ხორც ბოსტნეული ან ნებისმიერი ტიპის სოფლის მეურნეობის პროდუქტი შემოვიდოდა ჩვენამდე, ძირითადი იყო შეგროვებული ტყისნობაც და ძირითადი იყო ხორცეული. ამას აჭმევთ. ეს ამ ჯიშზე არის საუბარი. ამ ჯიშზე როგორ შეიძლება სხვა ჯიში შეიძლება ჩანაცვლეს? მე დღეს მითუმეტეს დღეს მარკეტინგი და ისტორიაზე დაფუძნებული არის ყველაფერი, მომავალი რაც შეიძლება იყოს გასტრონომია, ხო? ამ ჯიშის აღდგენა მოხდა, მოხდა მეორე მესამე ეტაპი არის ამ პროექტის. ის ხალხი, რითაც ჩვენ დაახლოებით 200,000 სული სუქდებოდა ქართულ ტყეებში, ის ხალხი, იმ ხალხს ეგ თემა, ეს ტრადიციული ნაწილი, არავინ არ ჭირდება ტექნოლოგიო ჩამოუყვანო ასეულ. ის ოჯახები არსებობენ, არსებობენ, მაგრამ სამწუხაროდ მან პრობლემა არის ვეტერინარული პრობლემა, რომელიც სახელმწიფოს პრეროგატივა არის. დაუცებად უნდა ამაში დაგიდგეთ. მუშაობთ ამაზე, მუშაობთ. ეს სახელმწიფოსთან დაწყებული, ეს გენეტიკური აღდგენა სამეცნიერო კვლევით ცენტრთან ერთად არის გაკეთებული. სელექციო ფირმა, საპარტნიორო ფონდი არის ჩართული და სახელმწიფო არის პირდაპირ ამაში ჩართული, რადგანაც სოციალური. მე ვიცი თქვენნაირი ორი ესეთი არანორმალური ადამიანი, ზოგი თევზის აბორიგენული ჯიში რო დაიწყეს ქოგულეთში და ზუსტად. კი ბატონო, ზუსტად ეს არის ჩემთვის ყველაზე საამაყო თემა. მთავარი რაც არის აქ სექტორულ განვითარებაში, ჩვენ ვსაუბრობთ სექტორულ განვითარებაზე, ესე იგი სელექცია, ფერმერები, უკვე წარმოება, სადაც ჩვენ წარმოებას ახ წარმოებაზე რო ვისაუბროთ, ხშირად ამბობენ რომ რაჭული ლორი გადააქციეს რაღაცად, რაჭული ლორი ესპანური ტექნოლოგიებით. არა, რაჭული ლორს ჩვენ მივეცით სტანდარტში, თანამედროვე ევროპული სტანდარტში მოვაქციეთ, რაც და ამის მაგალითი არის, მსგავსი არის პირობითად ხამონი. სტანდარტი რაჭული ლორს დღეს რა ჭირს? სამწუხარო და დღემდე რა ჭირდა? რა ჭირდა? ღვინოს. კი ბატონო. დღე არანაირი სტანდარტი არ არსებობს, რას უნდა იცავდეს, რამდენი უნდა კონდეს პირობითად ჩემცველობა, მარილიანობის, ბოლის ან რაღაცა. ანუ ტრადიცია კი არ გაგვიწყვეტია, მაგრამ გარაჟებში მზადდებოდა და არ იყო არაფერი. რა თქმა უნდა, ეგ არის. ხო, ის და ლორიც ერთად იბოლებოდა. აი ზუსტად ეგ არის სამწუხაროდ. ჩვენ ამ სტანდარტებში მოვაქციეთ და ესპანური ტექნოლოგია რა არის? ესპანური ტექნოლოგია არის ზუსტად იმ დოზირებების დაცვა. განა რაღაც აპარატი გვაქვს ჩვენ ხელოვნური ინტელექტის რო აქ შეუშვით და რაღაცებით გა ზუსტად იმას გადი იმ პროცედურას. მაგრამ იმათ მას რაღაცა ეტაპის მერე გაიგეს, როდესაც ეს რა თქმა უნდა დღეს კი ბატონო, როდესაც სახელმწიფო სხვანაირად დადგა და ესპანური ხამონი იქნება თუ იტალიური პროშიტო იქნება, იმას აქვს ერთიფიზე რამდენი პროცენტი მარილიანობა უნდა კონდეს, რამდენი პროცენტის ნესტიანობაში როგორ უნდა ყოფილიყო, რამდენი გემოაში იცვალა იმ დრო გავდიჟდი ძალიან როგორ შეიძლება შესვლა. ეს არის ზუსტად სტანდარტი ქმნის ხარისხს. სასწაული რაღაც თქვენ ჩვენ თუ სტანდარტში არ მომაქციეთ ხარისხს ვერ მივიღებთ და საექსპორტო ჩვენ თუ გვინდა ევროპაში ევთავაზოთ ქართული ამ ხელა ტრადიციაზე ვსაუბრობთ, ხო? გენეტიკა ერთადერთი აბორიგენული ჯიში არის, რა ვიცი,
ვეფხისტყაოსანში არის სულ მეორე ბუტარიელი უნდა ავთანდეს თუ პირიქით ავიდეთ ასმაც იმას უკს ხორცის ახმელობა როდიდან მოდის ჩვენთან დავარგებული ხორც პროდუქტების ისტორია მაგრამ გაწდა სამწუხაროდ რუსეთის კომუნიზმის პერიოდში რა სადაც აი ქართული ტრადიციულზე რაც შეიძლება გასწორებული არა იქ იყო 15 რესპუბლიკის თითო სამსამი რაღაც აიღეს და ერთიერის უფრა გაშალეს ეს ცალკე მაგ დამუშავებული რატო აღარ ვითარდებოდა არ განვითარდა მაგრამ პოტენციალი დღეს და ამას პლუს ესე იგი თქვით გენეტიკა, ფერმერები, წარმოება, დისტრიბუცია, მარკეტინგი და მთავარი რაც არის კიდე გასტრონომია და გასტროტურიზმი. დღეს თქვენ ყველაზე კარგად მოგეხსენებათ რომ განვითარებულ ქვეყნებში ყველაზე პოპულარული არის გასტროტურიზმი. კი ბატონო, რას ვახვედრებ ჩვენ რამდენი ტრადიციული ქართული პროდუქტი. ზუსტად მაგ შედარებას ვაკეთებ სწორედ ესპანეთთან და პირდაპირ არის ტურიზმი. კი, რა თქმა მთელი მადრიდის ვიჟენი ამას აკეთებს, გვანახებს რომ მაგრამ მეცნიერთან ერთად გაშეფი და უბნება რომ აი მე ვუტესტურებს მას კი რას ნიშნავს ეხა ევროპული პროექტი რა არის ევროპა რეალურად ცოცხალი მაგალითი არის ჯერ თან მინდა რომ ხაზგასმით ისიც თქვა რომ ერთადერთი პირდაპირი ევროპული ინვესტიცია არის Native Georgia's პროექტი რომელიც სექტორული განვითარება არის ჩვენ რა სექტორების ჩამოთვალეთ ევროპულ განვითარებულ ქვეყნებში სხვადასხვა კომპანიები აკეთებენ. კი ბატონო. გამომდინარე იქიდან რომ საქართველოს სამწუხაროდ არ არის ეს გამოცდილება, ყველაფრის გამოკეთება ჩვენ მოგვიწია დისტრიბუციამდეც კი. კი ბატონო. და რატო ვარ პერსონალურად მე ჩართული? პერსონალურად აქ მომიწია მე ჩართვა და ბევრი რაღაცის გვერდზე გადადება, გამომდინარე იქიდან რომ პრობლემა იყო იმისა რომ მენეჯმენტის პრობლემა აქვს. ამ ტიპის ევროპული პროექტების მენეჯმენტის არასერვის და მენეჯმენტის პირველად ხდებოდა, პირველად ბიჯებს გადიოდა, ამიტომ აუცილებელი იყო ჩართვა. და ყველაზე მთავარი რაც არის, დღეს უკვე ერთი წელიწადია ამ პროდუქტს, რომელიც უკვე თქვენ შეგიძლიათ იამაყოთ, გაიაროთ ნებისმიერ ქვეყანაში, რომ იმფრინავთ და დუტი ფრიში იყიდოთ და წაიღოთ, ამ პროდუქტს დაწყებული ნოლიდან დასრულებული დუტი ფრიმდე აკეთებენ ქართველები უკვე. ეგარის ევროპული, ეგარის ევროპული მიმართულება რომ გააკეთე ქართული, მოამზადე იმისთვის რომ მე ბაზარი შეგიქმნა ევროპაში. ეს არის ჩემი პარტნიორების მთავარი მოტივაცია. მოთხოვნა, იმიტომ რომ ესპანურს ესპანელი აკეთებს, ზუსტად აკეთებს მოვდივარ და აი ჩვენ არავის კოპირება არ შეგვიძლია. და პოლიტიკურად არის ეს გადაჭაჭული. სოფლიო პოლიტიკას გულისხმობ და ვერ გამოვედით ჩვენი ადგილობრივი პოლიტიკიდან, რომ გაახლოთ. ევროპა არის ხმამაღლე შეგვიძლია ვთქვათ ქართული საქართველოს მომავალი. ხაზგასმით და ყველგან ყველგან არჩეული ხონდა ჩვენს წინაპარს ეს და დღემდე ამ გზას არ მივდივართ მაგრამ ევროპა რა არის აი ეს არის აი ზუსტად ევროპის მთავარი მუღამების გაცნობა ამათვის გასაგებია წარმოიდგინე თუ კი ეს არის ევროპული პარტნიორის დავალება რომ შენმა ქართულმა აწარმოოს მოიყვანო ქართული ჯიში აჭამო ქართული ტყის ნობათი მე ეს ყველაფერი მე ჩამოდივარ გასწავლი ინვესტიცია მე ჩამოვარ ყველაფერს გიკეთებ უღოთ ქართველი უნდა დამისაქმო იმიტომ რომ თუ კიდე რომ მიიღო ევროპული პროდუქტი ტირე ევროპული პროდუქტია პირდაპირ გეუბნებით ეს უკვე ჩემი კვლევებია მეხსიერებისა და ნაციონალიზმის კვლევებია ასე რომ კიდევ ვუდასტურებ ამას მიიღო პროდუქტი რომელიც არის მთლიანად ქართული ევროპული პროდუქტი ხარისხი არის ევროპული სტანდარტი და გაიყიდა სხვანაირად არ გაიყიდა გვინდა თუ არ გვინდა რომ გავყიდოთ თუ არ გავყიდოთ მე ზუსტად იმათ მინდა მიუმართო რასაც პრეტენზია აქვს რომ ეგ რაჭული ლორი ის არაჭული ლორი აი ზუსტად იმა ეგარის სტანდარტი გაუსინჯავთ კი მაგრამ რა არის ეს სამწუხაროდ არიან იმიტომ რომ თემა ჩვენ ვაცნობიერებთ იმას როდესაც სექტორს ქმნი ჩემი პარტნიორები ზუსტად აქ არის ყველაზე ძლიერი ჩემ მათი მხარდაჭერა ჩემს სიმართ რომ ზუსტად ეგ ნაბიჯები გაიარეს ჩვენ ხალხი ერთნაირი ვართ ყველგან ერთნაირი ეს ნაბიჯები გაიარეს რომ ამ სტანდარტებამდე მისულიყვნენ მაგრამ დღეს ამ ტიპის პროდუქტში სტანდარტული ხორც პროდუქტები რო გამოვაკლოთ მარტო აი ქართული იბერიკოს ხამონის სტანდარტში 2 მილიარდიანი სექტორი აქვს შექმნილი ესე სექტორები ტრადიციულზე და აგრო მიმართულებით რეალურად ფერმერებს ძალიან რთულად იქნება ამ ხელავალი რო შექმნას ამას დიდი დრო უნდა და წლებია ჩვენ ვაცნობიერებთ მეც ვაცნობიერებ ამას რო ძალიან ყველაზე შეიძლება იქნება მაგრამ დაწყებულია სექტორული დაწყებული თავარი არის რომ ეს შექმნილია უკვე არსებობს და ხარისხობრივად უფრო და უფრო გაუმჯობესდა წარმოებას ეს ახლავს სექტორი რომ დაიბადება იმის უკან წასვლა უკვე გამორიცხულია ხო ყველა ეს ძალიან დაწავიდა თავარი რაც არის რომ
საქართველოს მომავალი არის სექტორულ განვითარებაში და ჯანსაღ კონკურენციაში. ჩვენ რას ქვნით, რა პრეცედენტს ქვნით, გარდა იმისა, რომ რაც ჩამოთვალეთ, ქვნით იმის, რომ ჯანსაღი კონკურენციის არგვეშინია. ჩვენ არ მალავთ ტექნოლოგიას, არ მალავთ არაფერს. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი მსგავსი 10 კომპანია იყოს, 20. და მონოპოლისტური აზროვნებიდან გამოვიდეთ ქართველები. მარტო მე კი არ მინდა ბაზარზე ვიყო, მე მინდა ბევრი ვიყოთ, რაც მეტი ვიქნებით, ხარისხი უკეთესი ვიქნებით. Da, cu ექნება საშუალება მსოფლიო ბაზარზე. Ხო ამის დრო მოდის საქართველოს. Ეს ხო გარდაუვალი, ხო ახალი სექტორული განვითარება. Სექტორებში საქართველოს ბიზნეს და ეკონომიკის მომავალი არის მხოლოდ და მხოლოდ სექტორული განვითარება და სექტორში ბევრი კონკურენტუნარიანი კომპანიები. Და მე ის თქმა მინდა, ჩვენი უკვე შვილები კიდე იქით თაობა რო წავა, კიდე იქით თაობა სწორად გამიგეთ. გარდაუვალი ამბავშებს სხვა რამე მოუნდეს. მონოპოლისტური და ქთამისტული. მონოპოლისტური აზროვნება ნელა გადადის, პოტენციალი არის ძალიან დიდი. დღეს ძალიან მიხარია, რომ ბიზნეს შეხვედრებზე ჩვენ მათ შორის ხანდახან უნივერსიტეტებშიც არ მიწეული ლექციებიც არის რაღაცა და ძირითადად ახალგაზრდები, სტარტაპები და ადამიანები ისას უნდათ, რომ აი აინტერესებთ ახალი შექმნა, ახალი გამოიგონონ და არა თუ ვინმეს არსებულ ბიზნესში შეხტნე და მე იქ დაიკავონ ადგილი. რაღაც ახალი შექმნაზე არის ორი ინტერესი. ეხმარები ამათ, ალბათ ზოგს ის არა აქვს, როგორ გითხავს, თახაც არა აქვს, რომ საკონსულტაციო გადაგიხადოს. ახალგაზრდა თაობას ალბათ ხარში უდგახარ. Რა თქმა უნდა, ნებისმიერი დრო რაც შეიძლება იყოს და აი ეგეთ რაღაცებს მე სიამოვნებით მოვისმენდი კიდე ერთხელ შენს ლექციას, ეს შეგვიძლია მოვაწყოთ ახალგაზრდებისთვის ერთხელ და გავაკეთოთ ძალიან და შთამბეჭდავ დეტალებს ამბობ, რომელიც ჩემთვის საწკენ მნიშვნელოვანია, ამიტომ ჩემი აი რაღაც მეინსტრიმი რომ აქ ტვინში ერთი გაწოლილი აზროვნება იქ რაღაცები შემმატე. ისე გავიდა 50 წუთი რომ ვერ გავიდა. ეხა მანიშნეს, მაგრამ ეს შეკითხვა უნდა დაუსვა, წარმატებები ხო უნდა გისურვა, მაგრამ ამ შეკითხვას ამბობს ეს ყველას უსმენ, იმიტომ რომ მე თვითონ აი ხარ გადავწყვიტე, რომ უფრო ღრმად ჩამეხედა ფსიქოლოგიაში და რაღაც ძალიან კარგ ერთ-ერთ ინსტიტუტში კიდე ჩავაბარე და მოკლედ ძალიან მაინტერესებს. განსაკუთრებით ბიზნესმენებს ვეკითხები. რუტინა გადაღლა, პრობლემები და ეს თავი ქაოსი, ხო, ყველას თავისი პატარა რეცეპტი აქვს იქიდან გამოსვლის. ვასილ ბაბლუანის რეცეპტი მითხარი და გაგიშვე. ჩემი ეს სამსახურებული რუტინის, ნუ ყველაზე მთავარი რაც არის კიდე რომ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ქვეყანაში მნიშვნელოვანი არის თავი პრობლემა, ერთ-ერთი არის პუნქტუალიზმი რა. ჩემი რუტინა იწყება დილით ადრე საქმიანი და განტვირთვის ერთადი ნაწილი არის სპორტი ჩემთვის. რითი ხარ დაკავებული? დარბაზი და ძულა. მაგრამ აი ნერვებს გეუნე ფსიქოლოგიურად დაიწაფე რაღაცა პრობლემა და აი ხვდები რომ აი ეს რაღაცა რაც არის ნერვოზის პატარა ნიშნები, როგორ მიდიხარ ასე პირდაპირ სავარჯიშოთ? მუსიკა და ვარჯიში. ძალიან კარგი. ამ დეტალებს მე ციგნისთვის ჩაუღრმავდები. მუსიკა და ვარჯიში. უგმის პოეზია, ქართული პოეზიის მოსვენა მოყვარს ძალიან და ხო, გადასარები, ამაზე ჩვენ კიდე დაგვატიჟებთ აუცილებლად გადაცემაში. მიხარიო პირველად რადიო ემეჩი ჩემს გადაცემაში იყავი. ძალიან კარგი ფეხი მაქვს, კარგი ენერგეტიკა მაქვს და წარმატებები აუცილებლად გექნება და დაწუნებულება შენს. ერთი ძალიან ლამაზი კარგი საღამო მოვაწყოთ მე. კიდევ ერთხელ რო გავიცნოთ ეს ნეითივ რაჭას არაჩვეულებრივი პროდუქტები და რა ვიცი კონდეს ჩვენი მხარდაჭერის იმედი. მადლობა თქვენ და მადლობა თქვენს საინფორმაციო მხარდაჭერა დაგჭირდება ჩვენ. ძალიან კარგი საქმე საკეთებთ, საინფორმაციო მხარდაჭერა ერთ-ერთი მნიშვნელოვანია რომ გაგები. რა თქმა უნდა, სხვანაირად კარგი საქმეა. სხვანაირად არ გამოვა და ხმამი ვაცდილოთ, ეს შენ ძალიან კარგად იცი. მომავალ 4 შაბათამდე გემშვიდობა. მადლობა, ნახვამდის.